გამარჯობა, მე ვარ ლევან ჭედია, ვისკის მოყოლთა კლუბიდან და დღეს როგორც ხედავთ, ვისაუბრებთ ვისკის ჭიქებზე. იმის მიხედვით, თუ როგორ განწყობაზე ხართ და რა გეგმები გაქვთ საღამოს თქვენს ვისკისთან ერთად, უნდა შეარჩიოთ შესაბამისი ვისკის ჭიქაც. არსებობს ორი ტიპის ჭიქა ვისკისთვის, ძირითადად ერთი არის სადეგუსტაციო ჭიქა, მეორე არის ასე ვთქვათ საწრუპი ჭიქა. სადეგუსტაციოს და საწრუპი ჭიქების, რა თქმა უნდა, თითოეულს კიდე თავისი პატარ-პატარა განსხვავებები აქვთ, მაგრამ ძირითადად ამ ორი ტიპის ჭიქა არსებობს. სადეგუსტაციო ჭიქაში ვისკი იხსნება, ბუკეტი იხსნება, ასე ვთქვათ, პოულობს სხვადასხვა არომატებს. აი მაგალითად ესეთი ფორმის ჭიქა არის სადეგუსტაციო, ანუ ყველა სადეგუსტაციო ჭიქას დაახლოებით ესეთ სტილს აგებულება აქვს, რომ ჭიქის შუა ნაწილი მუცელი, ასე ვთქვათ, უნდა იყოს განიერი და ყელი უნდა ვიწროვდებოდეს. Ну, მარტო იმის ახედრია, რატომ? იმიტომ რომ ჰაერი ვიწრო ყელში უფრო ნაკლებად მოძრაობს, ვისკის ბუკეტი უფრო დიდხანს რჩება, არომატები უფრო დიდხანს რჩება ჭიქაში და დასუნის დროს უფრო იგრძნობა საგრძნობიარე ეს ვისკის არომატები. ხოლო მეორე საწრუპი ჭიქა დაახლოებით აი ესეთი სტილის არის ყველა, არანაირი სირთულე ამ ჭიქაში არ არის, სხვადასხვა ფორმები არ აქვს, ყველა არის ესეთი ფლეთ ჭიქა, ასე ვთქვათ. რომელშიც შეგიძლიათ ჩაყაროთ ყინული და წრუპოთ ვისკი თქვენს გემოზე, ან შეგიძლიათ არ ჩაყაროთ ყინული და ისე წრუპოთ. Კარგით, ეს ნუ უბრალოდ ზოგადი განსხვავება რა არის საწრუპ და სადეგუსტაციო ჭიქებს შორის. მოდით ახლა დავიწყოთ აქეთ ამ ხრიდან და წავყვეთ ყველა ჭიქას თათავთ, ნახოთ რა ქვია ამ ჭიქებს და რა განსხვავებია მათ შორის. დავიწყოთ პირველით, როგორც გითხარით, ეს არის საწრუპი ჭიქა, რომელშიც ვერანაირ განსაკუთრებულ არომატებს ვერცერთ ვისკიში ვერ აღმოაჩენთ. ოფიციალურად ამ ჭიქას, ამ ფორმის ჭიქას ქვია ტამბლერი. არაოფიციალურად ეძახიან ამერიკული ვისკის ჭიქას, იმიტომ რომ ძირითადად ამერიკაში გამოიყენება, ჩაყრიან ყინულს და ასხამენ ბურბონს ან ტენესი ვისკის შიგნით და უბრალოდ სვავენ ვისკის. ეს არის და ეს. როგორც გითხარით, არანაირი არომატი შიგნით არ არის. მე ძალიან მომწონს სხვათა შორის, როცა უბრალოდ დროის გაყვანა მინდა და არ მინდა რომ რაღაცა დეტალებში ჩავიდე ვისკიში და არომატები ეძებო, ძალიან ხშირად ვიყენებ ამ ვისკის, ამ ჭიქას ვისკის სათრუპად. Ну, убралось мне кинулებს არ უყრი, როგორც წესი, და ისე ვწრუპავ ხოლმე კარგ ვისკის დაფიქრების გარეშე, ასე ვთქვათ. მეორე ჭიქა ეს არის გლენკეირნი. გლენკეირნი არის შოტლანდიური ჭიქა, რომელიც თუ არ ვცდები, თუ სწორად მახსოვს 2006 წელს შეიქმნა. ეს არის დღეს ყველაზე პოპულარული ჭიქა ვისკის სადეგუსტაციოდ. მთელი მსოფლიო იყენებს ამ ჭიქას. საქართველოშიც იშოვება ეს ჭიქა, თუმცა სამწუხაროდ არ არის ორიგინალი. თქვენ თვითონაც არ ვაიღოთ ეს ორიგინალი ჭიქა და აქრას იყიდება ის ერთი შეხედვით, ორიოს ერთი ფორმა აქვს და მართალ გითხრათ არომატებიშიც ახლა ორი ერთი ეგეო ვისკი დამისხია ორიგინალში და არაორიგინალში და არომატების შეგრძნების მხრივაც არანაირი განსხვავება არ არის, მაგრამ შუშა უფრო სქელი აქვს ამ ორიგინალს და ქვემოთ ფონტი აქვს განსხვავებული, ორიგინალს აქვს ესეთი ბეჭდური ფონტით გლენკეირნი წარწერა, ხოლო არაორიგინალს გაკრული ხელით აქვს გლენკეირნი ამოტვიფრული ჭიქის ძირზე. უკვე ეს გლენკეირნი ჩემი საყვარელი და უმრავლესობის საყვარელი ჭიქა სადეგუსტაციოდ. შემდეგი ჭიქა, ესეც ფაქტიურად არის გლენკეირნი, ოღონდ ფეხზე, ასე ვთქვათ. ამ შემთხვევაში არდბეგის ჭიქა არის ეს, ოღონდ ნუ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს წარწერა, რა თქმა უნდა. Ну, а ещё я дарот, да, хлопит ერთ ფორმის ჭიქარი, უბრალოდ ზომაში არის უფრო დიდი ეს სტანდარტული გლენკეირნი, თორე ისე აგებულება აქვს ერთნაირი, ну, შეიძლება ითქვას ოდნავ უფრო ვიწრო არის ეს ფეხზე თქვენი გლენკეირნის ყელი, ვიდრე ორიგინალი ნამდვილი გლენკეირნის. თუმცა, ესეც ძალიან კარგი ჭიქა არის, დიდგან სხვავებას ვერ ხედავ ამ ნამდვილ გლენკეირნსა და ფეხზე მდგარ გლენკეირნს შორის არომატებში, ასე რომ ძალიან კარგი ჭიქა არის. ასევე ამ ჭიქას მოყვება თავისი თავსახური. ეს თავსახური, რა თქმა უნდა, კონკრეტულად ამ ჭიქის არ არის, შეგიძლიათ ნებისმიერ სხვა ჭიქასაც გამოიყენოთ ესე. თუმცა მე დიდად არ ვიხიბლები ხოლმე ამ თავსახურით, იმიტომ რომ არც ვაკუუმს ხნის, არც დიდად არაფერს შიგნით არ აგროვებს ჩემთვის ყოველ შემთხვევაში და არ ვიყენებ ხოლმე როგორც წესი. კაი, მეოთხე ჭიქა, რომელიც არის ჭიქა, რომელიც მაგიდაზე დევს, ეს არის კანადური გლენკეირნი ქვია ამ ჭიქას. არ ვიცი ამ ჭიქის ისტორია, კანადელებმა მოიფიქრეს და იმიტომ ქვია კანადური გლენკეირნი თუ რატომ. ფორმით პრინციპში რაღაცით გავს გლენკეირნს, ოღონ ძალიან სუქანი არის, ასე ვთქვათ, ორიგინალ ნამდვილ გლენკეირნთან შედარებით. მე უფრო შევადარებდი აი ამ ტამბლერს, ამ საწრუ ჭიქას, ამ კანადურ გლენკეირნს, იმიტომ რომ
არაფერი დიდი განსხვავებული არომატები, განსაკუთრებული არომატები ამ ჭიქაში არ იგრძნობა. Ну, არის განსხვავება, რა თქმა უნდა, ამასა და ამას შორის, მაგრამ ну, სადეგუსტაციო შემეძრთ ეს ჭიქა არ გამოდგება უფრო სატროპი ჭიქა არის ვიდრე სადეგუსტაციო. შემდეგი ჭიქა არის ეს, არ არის ვისკის ჭიქა საერთოდ, ეს არის კონიაკის ჭიქა. ბევრს გონია, რომ ვისკის დალევაც კარგი არის ამ ჭიქიდან და ბევრ არომატებს აღმოაჩენთ. Ну, რა თქმა უნდა, ახლა ამ ტიპის ჭიქისგან განსხვავებით არომატები იგრძნობა აქაც, მაგრამ თვითონ ზომა ამ ჭიქის არ არის სავისკე ზომა, ასე ვთქვათ. ეს არის კონიაკის ჭიქა და რატო არის ამხელა ეს ჭიქა? იმიტომ რომ ვისკისგან განსხვავებით კონიაკს ჭირდება ხელით გათბობა. და იმისთვის რომ ეს კონიაკის ჭიქა კარგად ჩაჯდეს ესე ხელში და ხელით ესე ხელოვნურად გავათბოთ სითხე კონიაკი, ამიტომ აი ესეთი ამხელა ფორმის ჭიქა არის შექმნილი კონიაკისთვის. მე არ ვიყენებ ხოლმე ვისკისთვის, ერთი ორჯერ ვსადებ და ნუ არომატები კი იგრძნობა, მაგრამ ცოტა მოუხერხებელია დასაჭერათაც. გინდა ისეთ ფორმა აქვს, რომ გინდა რომ ესე დაიჭიროს, შემდეგ ზედმეტად თბება უკვე ვისკი და რაც არ უხდება ვისკის კონიაკისგან განსხვავებით და ამიტომ არ გიჩვენთ მე რომ ეს კონიაკის ჭიქები გამოიყენოთ ვისკის დეგუსტაციისთვის. შემდეგი ჭიქა, ეს არის იაპონური სადეგუსტაციო ჭიქა, იამაზაკის ჭიქა არის კონკრეტული. ყველა იაპონური ვისკი, რაც კი სხვადასხვა დოკუმენტური ფილმები მინახავს, ან სურათები მინახავს იაპონური დისტილერების, ყველა იაპონური დისტილერში გამოიყენება ეს ჭიქა master blenderების მიერ სხვადასხვა ვისკების შესაქმნელად. სხვადასხვა ბლენდების შესაქმნელად, ან იმის შესაძლებლად, როდის არის ვისკი მზად კასრიდან ბუთში გადმოსასხმელად და ასე შემდეგ. აი ეს არის იაპონური სადეგუსტაციო ჭიქა, თუმცა მართალი რომ გითხრათ, ძალიან ჩამოვარდება არომატებით შოტლანდიურს. ძალიან განახევრებულია ფაქტობრივად არომატები, ერთ და იგივე ვისკის რო გასხამ ხოლმე, ათითავით ჯობია ორიგინალი გლენკეირნი იაპონურ სადეგუსტაციო ჭიქას. შემდეგი ჭიქა, რომელიც მე ძალიან მომწონს, ძალიან კარგ არომატებს ქმნის, არ არის საერთოდ ვისკის ჭიქა, ეს არის ხერესის სადეგუსტაციო ჭიქა. ჩამოტანილია ესპანეთიდან, ხერესის რეგიონიდან, ერთ-ერთი შერის ქარხნიდან, სადაც ხდებოდა დეგუსტაცია ამ შერის და ამ დეგუსტაციიდან არის წარმოგებული ეს ჭიქა. ძალიან კარგად იგრძნობა სხვათა შორის ვისკის არომატები ამ ჭიქაში და ძალიან მომწონს ეს ჭიქა. რომელსაც შევადარებდი აი ამ შემდეგ ჭიქას, რომელსაც ახლა ვისაუბრებ, ეს არის უკვე ვისკის სადეგუსტაციო ჭიქა, რომელსაც ჰქვია კოპიტა. კოპიტა ჭიქა, კოპიტა გლეს, ესე ქვია ამ ჭიქას, რომელიც ძალიან გავს ფორმით ამ შერის სადეგუსტაციო ჭიქას, მაგრამ შერი უფრო მომწონს, იმიტომ რომ ამ კოპიტაში ძალიან იგრძნობა ნებისმიერი ვისკი და სპირტი. არ ვიცი, ჩემ ცხვირის ამბავია თუ ფორმის ამბავია ჭიქის თუ რა, მაგრამ მოკლედ სპირტი მიეთქვამს ცხვირში ძალიან, როცა ამ ჭიქით ვაკეთებ დეგუსტაციას. ხოლო აი ამ თითქმის იგივე ფორმის, ოდნავ უფრო ვიწრო არის თვითონ ჭიქა როგორც ხედავთ, მაგრამ თითქმის იგივე ფორმის შერის სადეგუსტაციო ჭიქიდან ძალიან კარგად იგრძნობა ვისკის არომატები. შემდეგი ჭიქა, ეს ჭიქა შემხვდა თბილისში ერთ-ერთ მაღაზიაში. მანამდე Facebook-ზე ერთ-ერთ ვისკის უცხოურ ჯგუფში ვნახე, რომ დეგუსტაციისთვის იყენებდნენ და დამაინტერესა, შევიძინე. დიდი იმედი არ მქონდა არაფრის, იმიტომ რომ ხედავთ როგორი ფორმის ჭიქა არის, თითქმის სწორი არის მთლიანად, ოდნავი დახრილობა აქვს ყელთან და მართალიც აღმოჩნდა საერთოდ არანაირი არომატი არ აქვს შიგნით ვისკის, რატო იყენებენ ამ ჭიქას არომატს, უფრო ალბათ შამპანიურისთვის გამოდგება ვიდრე ვისკისთვის ეს ჭიქა. და ბოლო ჭიქა, რომელიც ასევე საკმაოდ კარგი არის ვისკისთვის, იგრძნობა შიგნით არომატები, იხსნება ბუკეტი ამ ჭიქაში. თბილისში იშოვება ეს ჭიქა ძალიან ბევრ ადგილას, სახლის რაღაცეების, ხელსაწყოების და ასე შემდეგ მაღაზიებში. თუმცა არ არის ეს ორიგინალი ვისკის ჭიქა, ეს არის გრაპას ჭიქა. გრაპა არის, ასე ვთქვათ, იტალიური ჭაჭა და გრაპას დასალევად იყენებენ აი ამ ტიპის ჭიქებს. Ну, а ეს არის ძირითადი ვისკის ჭიქები, ზოგადად ვისკის არა, ძირითადი ჭიქები, რომლებიც გამოიყენება ვისკის დასალევად, სხვადასხვა სახით მისაღებად. ჩემი აზრით, ну, ამ ჭიქებში მაინც გამარჯვებული არის გლენკეირნი, სადაც რომელშიც ყველაზე კარგად იგრძნობა არომატები და ყველაზე დიდხანს ნარჩუნდება ბუკეტი ვისკის. კიდე რა შეიძლება ითქვას? Ну, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, აქ როგორც ხედავთ, ბრენდირებული ჭიქები არის უმრავლესობა, აგერ გლენმორანჟის ტიო პეპე, ეს არის ის ხერესის
distilleria, რომელიც დანაცარი ჩამოტანილია ჭიქა, Yamazaki, აგერ Glenlivet, ხო, Glenfiddich და ასე შემდეგ, მაგრამ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, რა თქმა უნდა, ამ გრავირებას და ლოგოებს ზედ, ეს არ ნიშნავს, რომ მაინც და მაინც ვთქვათ, Artbeg-ს ეკუთვნის ეს ჭიქა, არ ეკუთვნის Artbeg-ს ეს ჭიქა, უბრალოდ აიღეს ჭიქა Artbeg-ის distilleria-ში და დაახატეს ზედ Artbeg-ი, მეტი არაფერი. არ ნიშნავს, რომ თუ ვთქვათ, Artbeg-ის წარწერიანი ჭიქა გაქვთ, ორიგინალი გაქვთ და აჯობებს არომატებში წარწერის გარეშე ჭიქას, არა, ერთი და იგივე ჭიქა არის ორივე. Убралод царцелян ჭიქაში უფრო გადაიხდით Amazon-ზე, ასე მე ინტერნეტ მაღაზიაში უფრო მეტს ამ წარწერისთვის, მეტი არაფერი, ანუ ბრენდის სახელს კიდულობთ უბრალოდ ჭიქასთან ერთად, მეტი არაფერი განსხვავება არ არის. აი ეს არის მოკლედ ჭიქებზე, რაც შეიძლებოდა რომ მეთქვა. Ну, როგორც გითხარით, ესე იგი შემირჩევა იქნება რომ შეიძინოთ სადეგუსტაციო თაეს გლენკეირნი შოტლანდიური ჭიქა, თუ Amazon-ზე შეიძენთ ან ну ნებისმიერ უცხოურ ინტერნეტ მაღაზიაში ჯობია გირჩევთ რომ უცხოეთში შეიძინოთ, იმიტომ რომ შეგხვდებათ ორიგინალი უფრო სქელი შუშაა. თუ უცხოდ გინდათ რომ დღესვე იყიდოთ, მაშინ შეგიძლიათ წახვიდეთ საქართველოსშიც და იყიდოთ რამდენიმე მაღაზიაში იყიდება დაახლოებით თუ არ ვცდები 100-120 ლარი ის 6 ჭიქიანი შეკრა. თუმცა როგორც გითხარით უფრო თხელი შუშა არის და მე მაგალითად ორი ჭიქა გამიტყდა გარესხვის დროს ეს თხელ შუშიანი არა ორიგინალი ჭიქები. Да, საწრუბად, როგორც გითხარით, აი ესეთი ტიპის ჭიქა, ტამბლერი. ძალიან მშვენიერი ჭიქა არის, შეგიძლიათ ყინულით მოწრუბოთ ვისკი, შეგიძლიათ ყინულის გარეშე, ეს ხო თქვენი გადაწყვეტია. აი ეს არის მოკლედ ვისკის ჭიქებზე, რაც შეიძლებოდა რომ მეთქვა. არ დაგავიწყდეთ ჩვენს Facebook ჯგუფში გაწევრიანება ვისკის მოყოლთა კლუბში. არ დაგავიწყდეთ YouTube არხის გამოწერა. რომ მიიღო შეტყობინებები შემდეგ ვიდეოებზე. მადლობა ყურადღებისთვის. კარგად.